სამტრების უთვალავი ჯარები მოდიოდნენ, რომ გაეღოთ საქართველოს არეები. მამაკაცებს გვერდით ჰყავდათ ვით ფოლადის ფარები და მტრებს მათთან ერთად სცემდნენ საქართველოს ქალები. ისე მტკიცე იყვნენ თურმე ვით მეტეხის კედელი, გმირი თამარ ვაშლოვნელი და მაია წნეთელი. მათი ხმალი ცეცხლად ქვევდა მტერი შთოდა ვერანი, საქართველოს ცისფერს გავდა ფერი მათი მერანის. სადაც უნდა ყოფილიყვნენ მარად დაუზრახველნი, საქართველო იყო მათი საყვარელი სახელი. ბრძოლის ველზე მიდიოდნენ რაინდული ოცნებით, მიდიოდნენ და მიქონდათ ჩალისფერი დროშები. ბევრჯერ სისხლით შეღებილა მათი ავგაროზები, სადაც უნდა ყოფილიყვნენ თუმცა მარის კარამდის. ოსმალეთის მიწა იყო თუ მინდორი მარაბდის, საქართველო იყო მათი საყვარელი მარადის. სადაც უნდა აღემართათ სატევარი დაგორდა, ლაშქაცურად მიიწევდნენ, ლაშქაცურად გაქონდათ. სპარსეთში თუ დაღესტანში, ქცანისთან თუ შამქორთან, საქართველოს ერთი მუჭა, ცხელი მიწა თან ქონდათ. ვირდინის წინ რუსთაველის შაირების ძახილით, მიწას გულში ჩაიგრავდა ქართველი თუ კახელი. საქართველო იყო მათი საოცნებო სახელი, შვილებს ომში აგზავნიდნენ წარბშეკრული დედები. აგზავნიდნენ, აბარებდნენ დედურ დაიმედებით, თუ ის არის ზურგში მოხვდეთ, არ დაიჭრათ მკერდები. ხელმეორედ ნუ გენახოთ საქართველოს ედემი, ისე მტკიცე იყვნენ თურმე ვით მეტეხის კედელი, გმირი თინა წავკისელი და მაია წნეთელი. მათი ხმალი ცეცხლად ქვევდა მტერი შთოდა ვერანი, საქართველოს ცისფერს გავდა ფერი მათი მერანის. მამულისთვის დაიღუპნენ ვაჟკაცობის მსახველნი, საქართველო იყო მათი უწმინდესი სახელი. საქართველო იყო მათი უწმინდესი სახელი.